ბავშვებიდან მაქვს საკრავებთან შეხება, ცხადინა სალამურზე ვკრავ. ასევე კოლექციონერის ვარ, დაინტერესებულია მსოფლიოში არსებული სხვა ინსტრუმენტები, მუსიკალური ინსტრუმენტები, სალამურზე ინსტრუმენტები აქვს შეგროვებული. ბოლო წელიწად ნახევარია გამიტაცა უენო სალამურის შესწავლა და ვისწრები ამ დროში გადმოვცეთ ჩემი საქმე. დავიწყოთ. უენო სალამური. აი, როგორც ვიზუალურად, აი ესა დაახლოებით ქართული ტრადიციული უენო სალამური, რომელიც არის დაახლოებით 70-80 წლის, ეს ეკუთვნოდა ივანე რაიმბოს. აღმოსავლეთ საქართველოში გავრცელებული ტრადიციული უენო სალამური, საკრავი, რომელსაც 1000-წლოვანი ისტორია გააჩნია და წემსური ყოფის განუყოფელი ნაწილი იყო. დღეს თითებზე ჩამოსახველია მასზე შემსრულებელი, ხოლო სცენაზე კი მცდელობების მიუხედავად საფუძვლად არასდროს არ დაუკვირდია ადგილი. ჩემი მოხსენების თავარი მიზანია წარმოაჩინო ამ უნიკალური საკრავის დამზადების ტრადიცია, განვიხილავთ როგორი ფორმა და ზომები გააჩნდა, ასევე ყურადღებას გავამახვილებ უენო სალამურის საშემსრულებლო თავისებურებებზე, რაც მის უნიკალურობას კიდევ მეტად წარმოაჩენს. მოხსენებაში დავეყრდნობი ქართველი მკვლევრების ნაშრომებს, კერძოდ გამოვიყენებ დიმიტრი არაყიშვილის, გრიგოლ ჭრიკვაძის, კახი როსებაშვილის და მანანა შიდაკაძის შრომებში არსებულ ინფორმაციებს. ამის გარდა ჩემი კვლევა მოიცავს კახი როსებაშვილისა და ოთარ ჩიჯავაძის საეკსპედიციო მასალებში არსებულ მნიშვნელოვან ცნობებს. მოხსენებას გაამჯერს ჩემი მიერ შეგროვებული ზეპირი გადმოცემები და პირადი გამოცდილება, რაც საშუალებას მომწევს უფრო სრულყოფილად წარმოაჩინო ამ ტრადიციული საკრავის მნიშვნელობა. დავიწყოთ. სად იყენებდნენ ყოფაში უენო სალამურს? რა თქმა უნდა, უენო სალამურის წევრებისთვის მხოლოდ მუსიკალური საკრავი არ ყოფილა. მას პრაქტიკული დანიშნულება ჰქონდა. პირველ რიგში ერთგვარი სასიგნალო ინსტრუმენტი იყო და ცხოველების გაწვრთნაში ეხმარებოდა. წევრები გარკვეულ მელოდიებით მართავდნენ თავად ნახისა თუ ფარას. ეს იყო ცხვარი, ღორი და ძროხა. ძროხა ნაკლებად, მაგრამ მაინც აუცილებელი. ბალახობის სხვა სპექტაკლს საკუთარი ჰანგი გააჩნდა. უფრო კონკრეტულად, ვაცების გაქერჩვა, ჩობლური, წევსური ბინაზე, ცხვრის მიყოლება, საღამოს არხაჯაზე, ცხვრის საზაფხულო საზღვარზე გარეკვა, აკნევის წყერის დაკვრა, დაბინავების დაკვრა. ამავდროულად თავად შემსრულებელიც ერთობოდა და ერთგვარად განტვირთვის საშუალება იყო. წევსები ყოველდღიურად უკრავდნენ უენო სალამურს და ამით არა მხოლოდ საკუთარ ემოციებს გაუხატავდნენ, არამედ განუკვეთრად ხვეწდნენ საკრავზე საშემსრულებლო ტექნიკას. აფართოვებდნენ რეპერტუარს, საარქივო მასალებში შემორჩენილი ესეთი მელოდიები, როგორიც არის ბეღორული, მგზავრული, ტირილი, საჭიდაო, მაყრული, სასიმღერო, კინტაური, სათამაშო, საცეკვაო, ამბისთხრობის მელოდიები. ასევე ფიქსირდება როგორც ორ სალამურზე დუეტი, ასევე ფანტუმთან ერთად. დავსვათ შეკითხვა, როგორია აღმოსავლეთ საქართველოში გავრცელებული ტრადიციული უენო სალამური? წინა საუკუნის დასაწყისში ეს საკითხი პირველად შეისწავლეს მეცნიერებმა ივანე ჯავახიშვილმა და დიმიტრი არაყიშვილმა, რომლებმაც შეკრიბეს ზეპირად არსებული ცნობები და წარმოაჩინეს შედეგი ქართული ტრადიციული უენო სალამურის ზომები. ესე იგი, ზედა ნაწილი 1 ციდა და ეს ციდა აღებულია მესამე თითით, შუაში მეორე ციდა, სადაც განთავსებულია 6 თვალი, თანაბრად დაშორებული და ბოლოში 4 თითის დადება, ხდება 3 თითის დადებაც და 1 ხელის დადებაც. ამავე წელს ამოწმებენ გრიგოლ ჭრიკვაძე, მანანა შიდაკაძე თავიანთ შრომებში, ასევე რუსი ფოლკლორისტი ვიქტორ ბელაევი, ზუსტად ამასვე იმეორებს შიჯანში მსხოვრები 96 წლის ეთნოფორის ზალუ თეთრაშვილის საინტერესოა თბილისის კონსერვატორიაში დაცული საექსპედიციო ჩანაწერები, რომლებიც ავსებენ ამ ცნობას და მიუთითებენ ხელის ნაწილების პროპორციულ განაწილებას. კონკრეტულად, თითო თვალს შორის გამოდის დაახლოებით 1 თითის დადება, რომელიც 2 სანტიმეტრი არის, ამას მოწმობს აბრამ სიდონაშვილი, იოსებ მანგოლშვილი, შალვა ბიდიანაშვილი. ბოლოში 4 თითის დადება გამოდის 7 სანტიმეტრი, ვერშო კნახევარი აბრამ სიდონაშვილი ამბობს, ხოლო მთლიანად სალამურის სიგრძე გამოდის 2 მტკავრელი. ესაა შალვა ბიდიანაშვილის ცნობა. აღნიშნულ ოქროს წელს ექვემდებარება დღემდე შემონახული უენო სალამურები, მათ შორის ხელში ასმიტიას ივანე რაიმბოვის უენო სალამური, ასევე ალექსი ექვთიმიშვილის სოფელ კაკაბეთშია დასული, საკრავების მუზეუმში, აგერ თქვენთან ჩხიკვაფია ეთნომუსიკოლოგიის ლაბორატორიაში დაცული უენო სალამური, ყველანი მიუთითებენ ამ ოქროს წელზე. ასევე შემორჩენილია ფოტოებზეც იგივე ოქროს წესი მეორდება, გიორგი ჩანგრაშვილი, ლევან და შაქრო მირიანაშვილები, ფირუზა ადიაშვილი. ასევე საინტერესო ინფორმაცია. კონსერვატორიასა და საკრავების მუზეუმში შემონახულ უენო სალამურს გააჩნიათ შიდა დიამეტრი 10 მმ. ივანე რაიმბოს სალამურს ამას გააჩნიათ 14 მმ. ეთნოფორს ზალუ თეთრაშვილის უენო სალამურებს აქვს შიდა დიამეტრი 14-დან 16 დიამეტრამდე. მანანა შიდაკაძის ცნობით შუა თითი უნდა ეტეოდეს, ასევე თველების სიგანე მერყეობს, აი ეს თვლები დაახლოებით 5 მმ-დან 8 მმ-მდე. მაგრამ ასევე გვხვდება ერთგვარი საეჭვო ცნობებიც. მაგალითად, ივანე ჯავახიშვილის ცნობით, ერთ-ერთი ეთნოფორი
ალექსი სამხარაული ამბობს, რომ 10 თვალი აქვს უენო სალამუს რაც შეიძლებაო. ნუ მე საერთო ცნობა, იმიტომ რომ ამ საერთო ტრადიციაში აჯდება და ჩემი აზრით უშუალოდ ჩაწერის პრობლემასთან გვაქვს საქმე. და იქამდე ახსენებს, რომ 10 ვერშოკი უნდა იყოს სალამურიო და ჩემი პირადი აზრით ზუსტად აი ეს 10 ვერშოკი იგულისხმა და არა თვალი. ასევე გვხვდება მანანა შილაკადისა და გრიგორ სტრიკვაძეს ახსენებენ ხუთულიან უენო სალამურს და მეც დამაინტერესდა რა იყო ეს ხუთულიანი უენო სალამური და რომ მოვიძიე, მივაგინე პირველ წავს. ეს იყო სიმონ ჯანაშიას მუზეუმში არსებული უენო სალამურია. მაგრამ ბაქოს ოლქიდანაა, ჩვენი ქართული ტრადიციული არ არის ნამდვილად. და ქვია ოზერინა, ლეინა, იგივე თუ. შენების საკითხი. რა მარსაიდან კეთდებოდა უენო სალამური? ესე ძალიან საინტერესოა, ეცადე ვიზუალურად სამომყო ყველაფერი. პირველ რიგში ყველა ახსენებს ესა დიდგულა. ეს უენო სალამური დიდგულასგანაა გაკეთებული. შემდგომი მოდის ჭერამი, ჯავახიშვილის შილაკაძის აქის ცნობა, ლერწამი, აი ეს არის ლერწმის უენო სალამური, ძალიან კარგი იდეალური გამოვიდა. შემდეგი არის ხოფის გუნდისგან აკეთებდნენ, გრიგორ სტრიკვაძის უწერია. გადმოცემით მოვიძიებელი ინფორმაცია ლაგოდეხელი სოფლის შრომაში ზაურა ხარიბაშვილი უკრავდა. ასევე ალუმინისგან ზაურ თეთრაშვილმა შემოიღო ეს წესი და ვარცად გავრცელებულია სხვა ქვეყნებში, სადაც გავრცელებულია უენო სალამურის გავსი საკრავი. ასევე დაფიქსირებულია თიანეთში მცხოვრები დავით მოდაველმა ლეჟანკიდან ამოიღო რკინა ალუმინის და სალამური გააკეთა და გადაეყრავდა. ასევე დაფიქსირებულია ზუდის უენო სალამურები, ცხვრის წვივი, შილაკაძე ამბობს და ჩხიკვაძე სვავის ღვთის ძვალი. და ასევე გადმოცემით ჟიმითელი გიორგი ვარაზიშვილი კატის დოქტორისგან აკეთებდა. დღესდღეობით შემორჩენილი იყო ზუსტი ინსტრუქცია როგორ გავაკეთოთ უენო სალამური. ესე იგი დიდგვარს ხეს ჭრიდან გვიანი შემოდგომიდან ის პერიოდიდან ვიდრე ადრეული გაზაფხულის პერიოდამდე როცა ხე ჯერკინე მშრალი იყო, მოაცდნენ მერქარს, ამოაფრიკავდნენ გულს, შეიძლება მაყრის ტოტით, ტროფის ზუმბით, ელექტროდს იყენებდნენ, თვლებს უკეთებდნენ ან დანისწვერი და მერე ნახშირით გამოსწავდნენ, ან თავიდანვე ცხელი რკინით სწავლდნენ. რა გეათრიგი ჰქონდა უენო სალამურს? ეს ძალიან საინტერესო საკითხი არის. არსებობს უენო სალამურის გეათრის განსაზღვროს ორი ფაქტორი. პირველი ესა ფიზიკური აგებულება. სიგრძე, შიდა დიამეტრი, თვლების დაშორებები, თვლების დიამეტრი და შემსრულების ტექნიკა. თქვათ, ჰაერის სიჩქარე თულში ამდენად ღია აქვს და რამდენად გადახრილი აქვს საკრავი. მიუხედავად იმისა, რომ ყველა ოსტატი ეყრდნობოდა უენო სალამურის დამზადების ოქროს წესს, გამომდინარე ხელის პროპორციებისა, მეტწილად სიზუსტის დაცვისა, ყველას ინდივიდუალური ზომის საკრავი გამოდიოდა მაინც. ამას ემატებოდა თავად შემსრულების ტექნიკა, რომელიც მის გემოვნებაზე იყო დამოკიდებული და საბოლოოდ ღებულობთ ინდივიდუალურ გეათრიკს შემსრულებლების მიხედვით. აი ესაა ჩემი გაკეთებული ცხრილი, შემსრულებლების მიხედვით, ზოგი ფიზიკურიდან გავზომე, ზოგი აუდიო მასალიდან გავზომე, ჩამოწერილია ჰერცები და ზოგის ფიზიკური, ვთქვათ, მანძილი თვლების. ესაა სამომავლო ჩემი შესწავლის სფერო, ამიტომაც აღარ გავჩერდები ამ საკითხზე დიდხანს. ასევე მანანა შილაკაძის დადგენილი გეათრიგი გვაქვს შემორჩენილი და გრიგორ სტრიკვაძის მიერ დადგენილი გეათრიგი. ასევე გვერდს ვერ ვაღებული 1979 წელს კახი როსტიბაშვილის სტატიას ქართული ხალხური ჩასაბერის საკრავების აღდგენისთვის კონსერვატორიის გამოცემა არის და ეცადა რომ ნოტების მიხედვით აღედგინა ფირუზ ალიაშვილის დაკროვის მიხედვით სალამური. ეს არის აი მარცხენა მხარეს მაქვს უშუალოდ აუდიო ჩანაწერიდან ჩემი მიერ გაზომილი და მარჯვენა კახის და მარჯვენა მხარესაა კახის მიერ გაზომილი. როგორც ხედავ ძალიან ახლოს გააკეთა, მაგრამ კონკრეტულად ის მელოდია საიდანაც აიღო გეათრიგი ერთი ბგერა და ყველაზე მაღალი აქვს და არ გამოიყენებოდა მაგ მელოდიაში, ამიტომაც პატარა ესე ვთქვათ ცდომილება გამოვიდა, იმიტომ რომ ბოლოდან მეორე ბგერა მიიჩნია ყველაზე მაღალ ბგერად. და მაგის რესტავრაციო გავაკეთე, სამწუხაროდ ასწენილი იყო რეალ გეათრიკს. და ასევე მეორე მომენტი არ ქონდა გათვალისწინებული, ესაა თვლის სიგანე. ანუ მისი ფორმულებით, აი სალამური გადავჭერ ზუსტად იქნებოდა, მაგრამ სამწუხაროდ არ იყო გათვალისწინებული ეს თვლების სიგანიერე, რომელიც ადაბლებს გერას. გადავიდეთ უფრო პრაქტიკულ საკითხზე. როგორ უკრავდნენ უენო სალამურს? ეს უკვე პრაქტიკულია ვიზუალურად გაჩვენებული. ეს კი საჭიროა თავიდან ჩასაბერი თავიდან ისე მივაწოდოთ ჰაერის ნაკადი, რომ გადატყდეს და ვიბრირება დაიწყოს თვითონ საკრავში.
ენიან სალამურზე ჰაის სადინისა და ენიანი სალამურის ენის მეშვეობით გერის გამოცემა გამარტივებულია, ყველაფერი ავტომატია მიეწოდება გამართულად ჰაერის ნაკადი. ხოლო უენო სალამურზე ჰაერის სადინას თავად აი სადინას თქვენ პირისგრუით თავსებს, ხოლო თავად ენას აი ეს ჩასაბერი თავი. ტრადიციულად უენო სალამურზე ასრულებენ ტუჩის ტექნიკით. ამ დროს საკრავს გარედან ტუჩით აწვიან ჰაერის ნაკადს, მისთვის საჭიროა ტუჩების საშუალო მოჭიმა. როგორც აბრაამ სიდონაშვილი იყო და დაკოხტავება. ჩასაბერი თავის ერთი ბოლო ისე უნდა იყოს დადებული ტუჩის შუაზე აი ამ ნაწილზე. აი ეს უნდა იყოს ამაზე დადებული, სადაც მოხდება ჰაერის გარდატეხა. ხოლო გირის გამოსაწევად საკრავი შეგვიძლია მივიდოთ ჰორიზონტალურად დახრილად აი ესე, დაახლოებით 70 გრადუსიდან ეს კუთხე რო ავიღოთ 30 გრადუსამდე. აი დაახლოებით, აი ყველაზე ვაფია 70 ეს არის. ასევე ვერტიკალურად 90 გრადუსი 30 გრადუსამდე. უენო სალამური შეგვიძლია დავიდოთ როგორც ზედა ტუჩზე, ისევე შუა ტუჩებზე, ისევე ქვედა ტუჩზე, როგორც მარცხენა მხარეს, ასევე მარჯვენა მხარეს. ესე იგი, გადახდის კუთხისა და ჰაერის ნაკადის კონტროლი შესაძლებელია თითოეული გერის დაახლოებით 40 ჰერციანი ცვლილება. ამ ერთ პოზიციაზე, აქეთ ეს პოზიცია. შეგვიძლია მაქსიმალურად ესე ვაფია დაუწიოთ და მაქსიმალურად დავუწიოთ გერები დაახლოებით 40 ჰერცის ინტერვალით. ასევე ჰაერის ნაკადის ცვლილებით შესაძლებელია როგორც დაბალ, ასევე მაღალ რეგისტრში დავუყრათ. ივანე ჯავახიშვილის ცნობით ქართულ ტრადიციაში გამოიყენებოდა ტერმინები ბოხზე, დრინზე დაკვრა და სტრინზე დაკვრა. ესაა დაბალი რეგისტრი, ესაა მაღალი რეგისტრი. უენო სალამურზე დაკვრის ბერების გარკვეულ შემამკობელ ტექნიკასაც იყენებენ. მაგალითად, ეთნოპოვი ზაუთიტაშვილი ესე ტექნიკას აღწერს. დაბალ რეგისტრში ესე ჰორიზონტალურად მაქსიმალურად უნდა მიუახლოთ 30-90 გრადუსს და ჩაბერის ტუჩის ღიავება მაქსიმალურად უნდა შევავსიროთ. და მივიღეთ ეთქვა რაღაც ღრილას, უგუნისმას. აი ესები გავიმეოროთ უნდა მოხდება ესები. Benim şahane buluştuk değil. Ну, ანუ უნდა დაახლოებით ესე. და მეორე უფრო გავრცელებული იყო, რომელიც ხდება ივანე რაიმულთან, გიორგი მეთიშაშვილთან და შალვა ჯავახიშვილთან. მაღალ რეგისტრში უკრავდნენ და იკვითება მულტიფონიკა, როდესაც შემსრულებელი ერთდროულად დაბალი და მაღალი რეგისტრის გერებს გამოსცემს. აი, თქვა ეს ხო არის თქვა დაბალი რეგისტრი. და ესაა მაღალი რეგისტრი. და უკრავდნენ ესე. გვარი უსტუმთავობაა, მაგრამ პრაქტიკულად რომ შევხედოთ, უფრო ჭექარი და უფრო ძლიერი ხმა აქვს და სხვასაც უფრო მეტად გაადონებდნენ. უენო სალამურზე ასევე ასრულებდნენ ცირკულარულ სუნთქვას, სამშემსრულებელ ტექნიკას, როდესაც დაკვირვისას საკრავს ჰაერის ნაკადს უწყვეტად აწოდებენ. აი სლაიდზე ახლა ხედავთ ფირუზა ადიაშვილი ასრულებს ცირკულარულ სუნთქვას, სამწუხაროდ ჯერჯერობით შეგვიძლია მოგეკეთება. საინტერესოა რომ დასაკრავებელ მელოდიებში გერები გადამულია და ერთმანეთის გამოსაყოფად იშვიათად თუ გამოიყენება თლანქს მაგვარი ასოს წარმოთქმა. ასევე უენო სალამურზე შესაძლებელია ეგრეთ წოდებული ბილთაშორისი ტექნიკის შესრულება. აი ესები გამოვიდეს. აჭერბანის კონცერტი. ანუ წინა უტყვიეზე მიდებული ამ ტექნიკით ასრულებენ ჩრდილო კავკასიაში, ირანში და მონღოლეთში. დღემდე შემორჩენილი სალამურთან დაკავშირებით უენო სალამურთან დაკავშირებით აუდიო მასალები. ყველაზე დიდი წილი მოდის კონსერვატორიის არქივში, ისეთი გმირი ფოლკლორისტები როგორებიც იყვნენ, თაჩი ჯავაძე, გრიგოლ ჩიპეფაძე, კახიროსებაშვილი, მათ მართლა დაიარეს და ექსპედიციები შეაკრუეს. უენო სალამურის მელოდიების 80% დაახლოებით შეიძლება მეტიც კი. ასევე საზოგადოებრივი მაუწყების არქივში არის სხვადასხვა კონცერტი იქნებოდა თუ ფესტივალი ჩანაწერები. ასევე ცვილ ვილვაკებზე გვაქვს შემორჩენილი ჩანაწერები,
საერთო ჯამში 54 აუდიო მასალა დავითვალე 2 საათამდე მასალა. რაც საუბრობთ რომ დეტალურ შესწავლას საჭიროებს. კინოშიც კი ხდება უენო სალამური. პირველ რიგში ესაა ალავერდობა, პირდაპირ აღბეჭდილია ფირუზალიაშვილის მიერ უენო სალამურის შესრულება. ფილმი ფიროსმანი ფირუზალიაშვილი უკრავს წყევსურ მელოდიას და ტელეფილმის შემოდგომა, სადაც დაფიქსირებულია თლიანად უენო სალამურის დამზადება. ამის შემდგომ შევაჯამეთ ჩემი მიერ ხელთასებული მასალები და შევქმნი ერთგვარი რუკა. სად იყო უენო სალამური გავრცელებული? ანუ ეს შემსრულებლები წარმომავლობის მიხედვით. თუშეთი, თიანეთი, გარეკახეთი, შიგნიკახეთი, გაღმაკახეთი, ქიზიყი, შიდა ქართლი. ამის მე დავინტერესდი თუ იყო გავრცელებული საქართველოში უენო სალამურის მსგავსი საკრავი. ნუ როგორ განსხვავდება უენო სალამურის მსგავსი სიტყვები? ანუ მის რა ქვია ეს საკრავთა ჯგუფში რომლებიც შედიან. უენო სალამური შედის საკრავთა ჯგუფში, რომელთაც უსადინდრო ან გასტროლგანდიური ფლეიტის ტიპის საკრავს უწოდებენ. ინგლისურად end blown flute. ბოლოში ჩასაბერი ფლეიტა. როგორ განისაზღვრება? ეს ტიპის ზედის აგრეგატული ვირის ფორმა არ გააჩნიათ ჰარისადინარი, გელების გამოშიშება შესაძლებელია ტუჩიდან კმითაშოვისი ტექნიკით და ხდება ოგვარი კლუბის ფორმიანი ან ნაჭდევიანი აუდავად ჩაჭრილი აქვს ხოლმე. და დიახაც მართლა საქართველოში ხდება უენო სალამურის მსგავსი საკრავები. ეს არის აჭარბანი აფხაზეთში, აქ თქმა უნდა, კვირის ტექნიკით უკრავენ და რა ქვია, აჭარაში ფიქსირდება აუდიო მასალა ფიქსირდება ივანე შაინიძეს, შუახევის სოფელი წაბლანაში, მესხეთში სოფელი ანდრია წმინდაში ევგენი ტაბატაძე უკრავდა, ასევე გრიგორ შიკოზეც აქვს ჩაწერილი და ლაზეთში ილია აბულიში უკრავდა კავაზე, კახი ოსებაშვილის აქვს ნოტებზე ჩაწერილი. ამით არ დავაყოფილდი და სოფიო რუკასაც დავხედე. ესაა სოფლიოში ის ქვეყნებია მონიშნული, სადაც კი გავრცელებულია უენო სალამურის მსგავსი საკრავები. აქ ხედავთ თქვა რეგიონები და ქვეყნები, გვერდზე ქართული დასახელებები, როგორ წარმოითქმის და ბოლოში კიდე ორიგინალი დასახელებები. ესა გავრცელების არეალი კავკასია, ცენტრალური აზია, შუა აღმოსავლეთი, აღმოსავლეთ ევროპა, შორეული აღმოსავლეთი, აფრიკა, ლათინო ამერიკა და ოკეანეთი და ასე შემდგომ. და ბოლოსკენ მოვიდე. შევაჯამების სახით ვიტყვი, უენო სალამურს მრავალსაუკუნოვანი ტრადიცია გააჩნია და ჩემი პირადი აზრით ქართული კულტურის იდენტობას ისევე განსაზღვრავს როგორც სხვა ქართული ხალხური ინსტრუმენტები. სამწუხაროდ დღეს დავიწყების პირასაა ყოფილა თქმით გაქრა და არც წინაზე დაუმკვიდრია შესაბამისი ადგილი. თანამედროვე საინფორმაციო ტექნოლოგიების საშუალებით დღეს შესაძლებელია ეს უნიკალური საკრავი ხელახლა აღმოვაჩინოთ. შევისწავლოთ და მასზე შესრულებული მელოდიები, საშემსრულებლო ტექნიკები, როგორც თეორიულად, ასევე პრაქტიკულადაც. მიუხედავად ყველაფრისა, ახალგაზრდებში მაინც ნელ-ნელა შეინიშნება მზარდი ინტერესი უენო სალამურის მიმართ. ვფიქრობ, უენო სალამურის განვითარების მხრივ დიდი პოტენციალი გააჩნია და თუ კი შესაბამის ყურადღებას მივაქცევთ, ჩვენთვის ახალ, მაგრამ კარგად დავიწყებულ ძველ სიტყვა-სიტყვის ქართულ ფოლკლორში.